თვითმმართველობის განვითარებისა და რეგიონალური პოლიტიკის საკითხებთან დაკავშირებით რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანი მრჩეველთა ჯგუფის ჩამოყალიბება, რომლის პრიორიტეტი თვითმმართველობის რეფორმებთან დაკავშირებულ საქმიანობაში თანამონაწილეობა და თანამშრომლობა იქნება. აღნიშნული თანამშრომლობის ფარგლებში სამინისტროსა და პარლამენტის შესაბამის კომიტეტებს შორის მემორანდუმის გაფორმებაც იგეგმება. ჯგუფის მუშაობაში არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად დამოუკიდებელი ექსპერტებიც ჩაერთვებიან. მრჩეველთა ჯგუფის ჩამოყალიბების პროცესს სამინისტროში არასამთავრობო სექტორისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად დამოუკიდებელი ექსპერტებიც დაესწრნენ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ორგანიზაციების მოსაზრებების გაცნობა, გაზიარება იმისათვის, რომ მომდევნო პერიოდში რეფორმირების პროცესშიც იყვნენ ისინი აქტიურად ჩართულები, ისინი წარმოადგენენ საზოგადოებას, არიან საზოგადოებრივი ორგანიზაციები. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ გვინდა, რომ საზოგადოებისგან მოწყვეტილად რაიმე გავაკეთოთ. ჩვენი უმთავრესი დანიშნულებაა შევასრულოთ საზოგადოებების დაკვეთა. დღევანდელ შეხვედრაში მონაწილეობას იღებდა საერთაშორისო ორგანიზაციების, ეს იყო პირველი საორგანიზაციო შეხვედრა, სადაც გაცხადა ამ ჯგუფის ძირითადი მიზნები და ის, რომ ხელისუფლებას აქვს კაფიონება ანახორციელოს დეცენტრალიზაციის პროცესი და თვითმმართველობა და ამაში ჩართულობა არასამთავრობო სექტორის და საზოგადოების წარმომადგენლების და ექსპერტების ძალიან მნიშვნელოვანია.